გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. Გადაცემას გაუძღვები მე, მარიამ ტაკიძე. Რუსეთის ომი უკრაინაში, ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში და რა ხდება ირანში. Შემდეგი 45 წუთის განმავლობაში უფრო ვრცლად სწორედ ამ სამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. Შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ, აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. Ახლა კი პირველ ჰეშტეგს უფრო ვრცლად გაგაცნობთ. Ucrainisa da ucraineli khalkhis tsineagmdeg rusetis khmedebebi shesabamisi rezolutsiit genocidat aghiara amerikis shertebuli shtatebis senatis sagareo urtiertobata komitetma kholo evrokomisiam rusetis tsineagmdeg sanktsiebis morigi me9 paketi ukve ofitsialurat tsaradgina garda politikuri da finansuri mkhardacherisa soplios mosakhleoba gaertianebulia da svadesva kherkhit tsdilobs ukrainel khalkhs tsivi zamtris fonze energo da humanitaruli sakhis krizis დაძლევაში დაეხმაროს. Რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ბოლო მონაცემებით მძიმე ბრძოლები აღმოსავლეთ უკრაინაში მიმდინარეობს სწორედ აქ, ქალაქ ბახმუტთან 3 დეკემბერს რუსეთის საოკუპაციო ძალებთან შეტაკებებისას 5 ქართველი მოხალისე მებრძოლი დაიღუპა. Ომის ფაზაზე რუსეთის მორიგ სტრატეგიაზე შექმნილ ენერგოკრიზისზე, მსოფლიოს რეაქციასა და საქართველოს მთავრობის წევრების გამოხმაურებებზე ვისაუბრებთ კონფლიქტოლოგ ზურაბ ბენდიანიშვილთან ერთად. Ზურაბი შემოგვერთდება. Მოგესალმებით, ბატონო ზურაბ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით და მივესალმებით ქვეყნის ტელემაყურებელს. ბატონო ზურაბ, საუბარი უნდა დავიწყოთ ერთგვარი შეფასებით, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე. Უკვე ომის 282 დღეა, შესაბამისად რა ვითარება და საინტერესოა, როგორც პოლიტიკური, ასევე სამხედრო თვალსაზრისით მიმოვიხილოთ, როგორც რუსეთის, ასევე უკრაინის პოზიციები. Სამხედრო თვალსაზრისით ვიტყვით, ჯერ რომ დიდი ხანია, რომ გარდატეხა დამდგარია და უკრაინას დაწყებული აქვს კონჩის შეტევები იმ ცნობილი ხარკოვის, ხერსონის და სხვა ტერიტორიების დაბრუნების შესახებ საზოგადოება ინფორმირებულია და ასე ვთქვათ, ეს ყველასთვის ცნობილი ამბავია, ზამთრის დადგომასთან ერთად, რა თქმა უნდა, რთულდება საბრძოლო მოქმედებები და განსაკუთრებით მძიმე სიტუაცია არის თლიანად უკრაინაში, იმიტომ რომ რუსეთმა გაანადგურა მნიშვნელოვანი ნაწილი ენერგოობიექტებისა და მოსახლეობა მძიმე მდგომარეობაში ვარდება. ეს, რა თქმა უნდა, არმიის ბრძოლის უნარიანობაზეც აისახება. თუმცა მეორე მხრივ აქ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ყველაფერს, მათ შორის იარაღს და შეიარაღებას, თავისი რესურსი გააჩნია და უკრაინისთვის მიწოდებული იარაღის რაღაც ნაწილმა უკვე თავისი ექსპლუატაციის შესაძლებლობები ამოწურა, ის ტექნიკურ ემოცს მოითხოვს, განახლებას და ასე შემდეგ. ამიტომ სამხედრო დახმარების გაძლიერება არის მათთვის საჭირო, რომ ის ტემპი არ დაკარგო, რომლებიც მათ კონჩეტების დროს აიღეს და დასავლეთ თანადგომა უფრო მნიშვნელოვანია, თუმცა დასავლეთი, რა თქმა უნდა, და ამერიკის შეერთებული შტატები უფრო ინფორმირებული არიან. რუსეთმა რაც გააკეთა, ეს არის, რომ რაიმე წარმატება რო ეჩვენებინა ბახმუტთან აღმოსავლეთ ფრონტში, მოუყარა თავი თელს, თავის სამხედრო ძალებს, ყველაზე ასე ვთქვათ, ელიტურ ძალებს, ის ვინც დატოვეს ხერსონის მხარე, ის ვინც სხვა მიმართულების ფრონტზე იყო და აქ ერთგვარ წარმატების მიღწევამდე და რაც სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო და ხორცაკები მოაწყო ერთგვარ. ბატონ ზურაბ, სწორედ დაიწყეთ თემაზე საუბარი. ბახმუტი ყველაზე ხშირად გვესმის ბოლო დღეების განმავლობაში მედია საშუალებებით თუ სხვადასხვა ცნობებით. შესაბამისად, თქვენც აღნიშნეთ სტრატეგიულ მნიშვნელობაზე ამ ადგილის და რომ გვითხრათ, რატომ არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი სწორედ ბახმუტთან მიმდინარე შეტაკებები და ბრძოლები. Გადამწყვეტი არ არის, მნიშვნელოვანია უბრალოდ. გადამწყვეტი არაფერი არ არის, მათ შორის უკრაინა, კიევის ახლოს იყვნენ რუსები და ესეც არისო გადამწყვეტი, როგორც ჩათხან. უბრალოდ მნიშვნელოვანია სტრატეგიული თვალსაზრისით, ლოჯისტიკური თვალსაზრისით, ფრონტის მომარაგების თვალსაზრისით და ახლა უკრაინელებს ძალიან შეეზღუდებათ სივრცეები კონჩეტევის დროს, თუ ეს ბახმუტს და იგამოვან თავარ მაგისტრალს
დაკარგავენდა ტაქტიკურ თვალსაზრისით, ანუ ომის სურათი შეიცვლება მნიშვნელოვნად. მეორე მხრივ, რუსეთს უნდა რომ შიდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიმყარისათვის რაღაც წარმატება აჩვენოს და ამ თვალსაზრისით ის რომ უკრაინამ ასე ვთქვათ წარმატებული კონჩეტევა დაიწყო, რა თქმა უნდა, ფრონტის გარკვეულ მონაკვეთზე წაგება მისთვის მორალურად დამაზიანებელი იქნება, ამიტომ უკრაინა ცდილობს რომ მაქსიმალური წინააღმდეგობა გაუწიოს. რუსეთის ტაქტიკა არის, მე ვთქვი, რომ იქ ხორცაკები მოაწყო მასობრიობით, იმიტომ ძალიან დიდი ცოცხალი ძალაყავს მობილიზებული და უკვე ტექნიკის დაკარგვასაც აღარ უყურებს, შედარებით მოძველებული ტექნიკა პირდაპირ მიუშვათ ფრონტის ხაზზე და ასე ვთქვათ ის ტაქტიკური მომენტები, რომ ვთქვათ, საფარები ჭირდებათ ჯავშან ტექნიკას და პოზიციური განლაგებები მოშლილია და პირდაპირ შეტევაზე მიდიოდნენ ეს დღეს, თუმცა საბედნიეროდ წარუმატებლად და უკრაინამ ამ შეტევას, აი ამ ფაზის შეტევისაც გაუძლო და პოზიციები არ დათმეს. აი ეს ორი ძირითადი კომპონენტია, ერთი ის რომ ტაქტიკურ ნახაზს შეცვლის ფრონტის აღმოსავლეთ მიმართულებით და მეორე მორალური მომენტი, რომ უკრაინას ესე იგი განდახევის ფაქტი არ დაფიქსირდეს ამ პროჩეტების პერიოდში. ბატონ ზურაბ, საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ და ერთგვარად ცივი ზამთრის პირობებში ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის გარეშე დარჩენილი უკრაინის შესახებაც რომ ვისაუბროთ, ეს ერთგვარად შეფასდა კიდეც რუსეთის მორიგომის სტრატეგიად, რაც ზამთრის პერიოდში განსაკუთრებით საყურადღებო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია უკრაინელებისთვის, ასე ვთქვათ, რომ არ დარჩენილიყვნენ ელექტროენერგიის გათბობის გარეშე. თქვენ დაიწყეთ ამის შესახებ საუბარი და ამ მხრივაც რომ მიმოვიხილოთ თუ რა ვითარებაში აგდებს უკრაინელ ხალხს უკრაინას ეს ფაქტი და ასევე საინტერესოა როგორ შეიძლება რუსეთის ამ სტრატეგიას დაუპირისპირდნენ როგორც უკრაინელები ასევე დასავლეთი ერთობლივად. ხო, პირველი, ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი? მე ამას ენერგოტერორიზმად შევაფასებდი, იმიტომ რომ მშვიდობიან მოსახლეობას ომის დროს არავინ არ ებრძვის, მით უმეტეს ფრონტის ხაზიდან დიდი დაშორებული მანძილებით და დღეს სარაკეტო და ტექნოლოგიური საშუალებები აძლევს რუსეთს ამის საშუალებას. რატო აკეთებს ამას? ხო, იმიტომ რომ სამხედრო რესურსი, პოტენციალი აი მილევადია უკვე, შეიძლება რომ ჯერ არ ვთქვათ ის რა მოეწურა, მაგრამ აშკარად მილევადია და ფრონტს ეს ეთქობა, მას უნდა გაყიდოს კონფლიქტი მდგომარეობაში, როგორშიც დღეს მას პოზიციები აქვს, შეინარჩუნოს დონეცკის, ლუგანსკის და ის ტერიტორიები, რომლებიც დღეს ოკუპირებული აქვს თავისი კირივის ჩათვლით, რა თქმა უნდა, და მეტი ზიანის მიყენებით უკრაინისთვის და ენერგო ინფრასტრუქტურის განადგურებით ის ცდილობს, რომ უკრაინა წამოიყვანოს და არა მხოლოდ უკრაინა, არამედ რა თქმა უნდა დასავლეთიც წამოიყვანოს მოლაპარაკებებზე ზავის შესახებ, იმიტომ რომ დღეს ძალიან ცდილობს, რომ ეს ომი გაყინულ რეჟიმში გადაიყვანოს, მას აშკარად ჭირდება დროის მოგება და რესურსების აღდგენა, ბაჩვი ტექნიკური რესურსების და კიდევ იმის იმედობს, რომ თუ რაღაცა თუნდაც დროებითი შეთანხმება შედგება, გარკვეული სანქციების შემსუბუქებას მიაღწევს რუსეთი, რომელიც ძალიან უთხავს რეალურად ეს ზედაპირზე არ ჩანს, მაგრამ მნიშვნელოვან ზიას აყენებს რუსეთის ეკონომიკას. ამიტომ ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მოქმედება არის ენერგოტერორიზმი და აბსოლუტურად სამშვიდობო მოსახლეობის მიმართ აი ამ ტერორიზმის განხორციელება იმით, რომ უწყვიტავს გაზ, დენს, წყალს და აყენებს გაუსაძლის მდგომარეობაში. ფიქრობ, რომ უკრაინელი ხალხის შემართება არის ძალიან, ძალიან მაღალ დონეზე, გაცილებით მაღალია, ვიდრე რუსეთის გათვლა, რომ შიმშილს და შიმშილზე არ არის, უფრო სიცივეზე აქვს და უშუქობაზე ლაპარაკი ვერ გაუძლებენ. თუმცა პირველი ეს არის ზატყოფნა ევროპისა, რომ მიიღოს მიგრანტების ტალღა და შეუქმნას მათ პირობები თუნდაც გამოსაზამთრებლად და მეორე თვითონ უკრაინელების ზატყოფნა, რომ სამშობლო არაფრის ფასად არ დათმონ
ეს ერთულოვნება განაპირობებს იმას, რომ რუსეთის ეს ცდელობებიც წარუმატებელი იქნება და მილევადის სამხედრო აღჭურვილობის თუ რაკეტების პირობებში ალბათ ბოლო-ბოლო მოუწევს, რომ ეს იერიშები შეამციროს და ბოლოს შეწყვიტოს. Რა შეეხება დასავლეთის დახმარებას, ბოლო თვეების განმავლობაში აქტიურია როგორც ფინანსური, ასევე სამხედრო სახის ჰუმანიტარული და მნიშვნელოვანი ნაწილი სანქციების ბოლო თვეების განმავლობაში ასევე ელოდებოდნენ ნავთობზე ზედაზღვარის განსაზღვრას, ასევე ემბარგოს დაწესებას და ბოლო დღეების განმავლობაში ცნობილი გახდა ნავთობზე დაწესებული ზედაზღვარი $60 ამ სიახლეს ერთგვარი უკმაყოფილებით უკმაყოფილება მოყვა თავად უკრაინიდან, რადგანაც არასაკმარისად იყო ერთგვარად შეფასებული. საინტერესოა რუსეთის ბრძოლის უნარიანობაზე, აი ეს ფაქტი კონკრეტულად როგორ იმუშავებს. Მოდით ისიც ათქვათ, რომ რუსეთმა განაცხადა, რომ ვინც ზღვარს დაგვიწესებს ნავთობზე, მას ნავთობს არ მიუყიდითო. Ის ეძებს ალტერნატიულ ბაზრებს და როგორც ადრე ჩვენ ვამბობდით, რუსეთი არ არის საიმედო მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე იცის რუსეთმა დღეს, რომ დასავლეთს აღარ უნდა დაეთმოს და დღეს თუ ბარი დაუწესა ყვალ მთლიანად შეწყვეტს, მაგრამ რესურსებს. Ბატონ ზურაბთან გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს. ვსაუბრობთ რუსეთის ომზე უკრაინაში და ბოლო დღეების განმავლობაში მნიშვნელოვან მოვლენებზე, როგორც ფრონტის ხაზზე მიმდინარე ვითარებაზე, ასევე ზოგადად რა ხდება. ბატონ ზურაბ, შეგვიძლია საუბრის გაგრძელება? დიახ. ესე იგი, ვსაუბრობთ იმაზე, რუსეთიც არ განიხილავს ენერგო პარტნიორად უკვე საიმედო დასავლეთს და ეძებს ალტერნატიულ ბაზრებს, ეს ჩინეთი, ბრაზილია, ინდოეთი და ასე შემდეგ. მაგრამ, ну, რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულფასოვანი ალტერნატივა, თუმცა მეორე მხრივ ცხადია, რომ არამხოლოდ ზღვარის დაწესების, არამედ მთლიან ემბარგოსკენ მიდის დასავლეთი და შესაბამისად გრძელვადიანი თვალსაზრისით რუსეთისათვის იმზიდველი არ არის, ამიტომ საპასუხო ნაბიჯებს ისი გავს. მთლიანობაში რა თქმა უნდა, ენერგო კი არა და მთლიანად ეკონომიკის შეზღუდვები, რაც რუსეთის მიერ დასავლეთის მხრიდან ხორციელდება, თავისი ეფექტური მნიშვნელობა უკვე გააჩნია, იმიტომ რომ გარკვეული წარმოების მიმართულებები რუსეთში ჩერდება, ეს პროცესი გრძელდება, უმუშავრობის დონე იმატებს და დროთა განმავლობაში უფრო თვალში საცემი გახდება ეს, ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქვეყანაა განუსაზღვრებელი რესურსებით და ახლა მახინის ასე ვთქვათ, ეს ყისიერი შეჩერება ვერ ხერხდება და ვერც მოხერხდება, მით უმეტესო სოფლიო ეკონომიკის დიდი ნაწილი დამოკიდებულია იმ რესურსებზე, რომელიც რუსეთშია და ალტერნატივებზე გადათამაშება მიმდინარეობს პროცესის. ბატონ ზურაბ, ასევე როდესაც ვსაუბრობთ უკრაინაში მიმდინარე ომზე და ზოგადად ფრონტის ხაზზე არსებულ ვითარებაზე, აუცილებლად უნდა გკითხოთ ქართველ მებრძოლებზე, რადგანაც უცხო ქვეყნიდან მებრძოლების რაოდენობით, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ ყველაზე დიდი მსხვერპლი სწორედ საქართველოდან არის. 34 ადამიანი დაიღუპა ამ ეტაპისთვის გასული თვეების განმავლობაში და ერთგვარად პოლიტიკური კლასის შეფასება, გამოხმაურება იყო დისკუსიის საგანი ბოლო დღეების განმავლობაში, რადგანაც ერთიანობა ამ საკითხშიც არ არის, გულისხმობ კონკრეტულად მწუხარების თანაგრძნობის გამოთქმას. საპირისპიროდ დისკუსია არის ერთგვარად მოქალაქეობის ჩამორთმევაზე, ასევე ამ პირების ომის პარტიით წაქეზებულ მებრძოლებად მოხსენიებასთან. თქვენი შეფასებით, რას ერიდება, რას უფრთხის ხელისუფლება და რატომ გვესმის ასეთი მესიჯები, რატომ ხდება ასე? თქვენ უკვე თქვით ეს თქვენს ფრაზაში, რითიც მინდოდა მე ამ საკითხზე საუბარი დავეწყო. ყველაზე მძიმე ჩვენთვის არის თვითონ ამ დისკუსიის არსებობა ამ თემაზე, იმიტომ რომ
წარმოუდგენელია ეს თავდადებული ადამიანები, რომლებაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ დღეს უკრაინა სერიოზულ წინააღმდეგობას უწევს სამხრეთ იმპერიას და შეიტანეს არა მხოლოდ იმიტომ, რომ იმძვიან, არამედ მათ ჩაიტანეს თავისი გამოცდილება თავის დროზე უკრაინაში და 2014 წლიდან რომ უკრაინა თავის არმიას აშენებდა, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ქართველ ინსტრუქტორებს და ქართველ სამხედროებს, რომლებიც წვრთნებში ეხმარებოდნენ უკრაინელებს. მეორე ის არის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ინტერესებში და ჩვენი ქვეყნის დაცვის ინტერესებიდან გამომდინარე იმძვიან ისინი იქ, იმიტომ რომ სანამ იქნებოდა უკრაინა, იყო საქართველო და არა მხოლოდ 2008 წელი, იყო 93 წელი აფხაზეთში და კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელშიც რუსეთი მონაწილეობდა და ეს არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენც ისევე ვართ ომში და ეს ომი რომ გაყინულია, ეს არ ნიშნავს, რომ ის თქვათ მორჩა არ შეწყდა. ომის მხარე ჩვეულებრივად ვართ, რუსული საოკუპაციო ჯარები დგანან საქართველოს ტერიტორიაზე და ვინც რუსეთს ებრძვის, რა თქმა უნდა ჩვენი მოკავშირეა და თუ ესენი ჩვენი მებრძოლები არიან, რა თქმა უნდა ისინი სამშობლოს და დამცველები არიან. საქმე იმაშია, რომ თითქოს ამ მხრივ წინააღმდეგობა ესე პირად კონტაქტების არც ერთი მხრიდან არ არის, უბრალოდ ამ პოლარიზებაში, რომელმაც საქართველო შავ-თეთრ ფერებში გადააცია და ნაციონალურ ოცნების ასე ვთქვათ აიწონა დაიწონის ტერიტორიად ვიქეცით ჩვენ, ამ პოლარიზებაში ხშირად ხდება რო სიმართლე სადღაც მესამე მხარეს იმალება და ყველაზე აქტიურები სწორედ აი ორი ფრონტის ორი დაპირისპირებული მხარის წარმომადგენლები არიან ხოლმე და შესაბამისად საზოგადოებაში და ბიოლოგიას და დეზორგანიზაციას იწვევს. მე არ მივაქცევდი მნიშვნელოვან ყურადღებას თუნდაც პრემიერის განცხადებას, იმიტომ რომ პრემიერი ნადათ არ არის დღეს საქართველოს ხელისუფლების სახე, უბრალოდ მე ფიქრობ, რომ სახე საერთოდაც არ არის ხელისუფლების დღეს არ გვაქვს, იმიტომ რომ მთავარი წყარო ხელისუფლებისა ბულვარებშია და ისე იმართება ეს ქვეყანა და შესაბამისად რამდენიმე გაუფრთხილებელი განცხადება, რომელიც შემდეგ გამოსასწორებელია ხოლმე ისე თავად ღარიბაშვილის მიერ, გარკვეულ კიცხე პოზიციად არ ჩავთვლიდი და კიდევ უფრო არ გავაღრმავებდი ამითი დაპირისპირებას. მე მაინც ღრმად ჯერავს, რომ ყველა ქართველს ხელისუფალია, ოპოზიციონერია, უბრალო ადამიანია თუ ასე შემდეგ. სამ ყვაქვს იმ ქართველების სახელი, რომლებიც იბრძვიან იქ და გმირებად ყავს ის ადამიანები, რომლებიც უკვე დაიღუპნენ და ასევე გმირული პატივი ეკუთვნით მათ საქართველოში, ისევე როგორც მათ ოჯახებს ეკუთვნით იგივე შეღავათები და სოციალური მხარდაჭერა, როგორსაც ისინი იღებდნენ 2008 წლის ომში დაღუპული ოჯახები ან მანამდე და შემდგომ პერიოდში. დიდი მადლობა ბატონო ზურაბ გადაცემაში მონაწილეობისთვის და თემაზე საუბრისთვის. ზურაბ ბენდიანიშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით რუსეთის ომზე უკრაინაში. ახლა კი გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე. მოგიყვებით, თუ რა ტიპის ვირუსები ცირკულირებს, რა დამახასიათებელი სიმპტომატიკით და როგორი რეაგირებაა საჭირო, ასევე რა ხდება COVID-თან მიმართებით და რომელია ვირუსებისგან თავის დაცვისა და პრევენციისთვის ეფექტური ხერხები. შემდეგ ვიდეობლოგში უფრო ვრცლად ისაუბრებს ივანე ჩხაიძე, იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეპიდსიტუაცია შეესაბამება საქართველოში რესპირაციული ვირუსული ინფექციების სეზონურ მატებას. სეზონურ მატებაში გულისხმობთ უფრო მეტ მაჩვენებელს ნოემბრიდან მარტამდე პერიოდში და გარკვეულწილად პიკის შეფასებაც არის შესაძლებელი მაქსიმალური რაოდენობა გრიპის და სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების საქართველოში აღინიშნება დეკემბერ-იანვრის პერიოდში. ეს არის ის სტატისტიკა, რასაც პანდემიამდე გვაძლევდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი და სავარაუდოდ წელსაც 2022-2023-ს ანალოგიური
dinamica unda kondes. Shesabamisat ekhla kveqana iqopeba sezonuri matebis periodchi, qovelcileuria khazi minda gausva, ratkva unda koronavirusis samtsiliani periodi gamonaklisi iqo, magram ekhla ჩვენ უბრუნდებით ზუსტად იმაჩვენებს, რაც ჰქონდა პანდემიამდე პერიოდში. ამიტომ მატება ინფიცირების არის გასაგები, ლოგიკური სტატისტიკის შესაბამისი და ერთი წმინდა აღნიშნო, ისაც საქართველოში ხდება, ზუსტად ანალოგიური სცენარით ვითარდება რესპირაციული ვირუსული ინფექციების ავადობის ზრდა პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში. Ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ესეი ციფრები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის ბევრ ქვეყანაში ანალოგიური მატება, გერმანია, იტალია და ასე შემდეგ. ოქტომბერი, ნოემბერი არის ის იდეალური პერიოდი, როდესაც თქვენ შეიძლება გაიკეთოთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, ვინაიდან გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია გაკეთებიდან ორი კვირის შემდეგ აღწევს თავის მაქსიმალურ დაცვას. Amitom am თვალსაზრისით იდეალური და საუკეთესო პერიოდი რა თქმა უნდა უკვე გასულია, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ წინ აღვავს გრიპის შემთხვევების მატება და პიკი ჯერ საქართველოში არ არის, როგორც აღნიშნე, ბოლო ორი კვირა არის ნოემბრის ბოლო კვირა მატება, რაც დაიწყო გრიპის შემთხვევების, ამიტომ რისკი ჯგუფებისთვის ვაქცინაციის გაკეთება ეხლაც შესაძლებელია, სასურველია. ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ვაქცინის გაკეთების შემდეგ თავი დავიცვათ კონტაქტებისაგან. ეს იმას ნიშნავს, რომ დახურულ სივრცეში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში იმ ადამიანებმა, რომლებიც გადაწყვეტენ ახლა ვაქცინაციის ჩატარებას, უმჯობესია ნიღბით იარონ. ნიღბის გამოყენება არის ყველაზე ეფექტური შესაძლებლობა გრიპით და სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციებით ინფიცირებისაგან თავის დასაცავად. ამიტომ თუ ჩვენ ფიქრობთ და ჯერ კიდევ არ გადაგვიწყვეტია, მაგრამ რისკი ჯგუფებს მივეკუთვნებით, ძალიან კარგი იქნება თუ ეხლა მაინც დეკემბრის პირველ ნახევარში გავიკეთებთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინას და შემდეგ 10-15 დღის განმავლობაში მაქსიმალურად მოვერიდებით ინფიცირებას. დღესაც ქვეყანაში ძირითადად ორი ტიპის ვირუსი ცირკულირებს, უფრო მეტი რაოდენობით გრიპი, ატიპის გრიპი და კორონავირუსი ფიქსირდება უფრო მეტი რაოდენობით. კორონავირუსთან დაკავშირებით აღარ გავემიორებ, ჩვენი მოსახლეობის ეს ძალიან კარგად არის ცნობილი, მაგრამ გრიპის სიმპტომატიკაზე აუცილებლად მინდა გავჩერდე, ვინაიდან ამ თვალსაზრისით გრიპი განსხვავდება კორონავირუსისაგან. ის ვარიანტი კორონავირუსი, რომელიც ახლა ქვეყანაში ცირკულირებს, ომიკრონი, არ ხასიათდება აგრესიული მიმდინარეობით, უმეტეს შემთხვევაში მას გაციების ფორმა აქვს განსხვავებით გრიპისაგან, რომლისთვის ტიპიურია ტემპერატურის მკვეთრი მატება 38-39 ნახევარი და მეტი, რომელიც გრძელდება დღეების განმავლობაში. ასევე დამახასიათებელია ძლიერი თავის ტკივილი, ხელის ტკივილი, კუნთებისა და სახსრების ტკივილი, უმადობა, საერთო სისუსტე. ანუ მიმდინარეობის მიხედვით გრიპი ნამდვილად განეკუთვნება უფრო მეტად მძიმე ვირუსული ინფექციების კატეგორიას, განსაკუთრებით რისკის ჯგუფებისთვის. განსაკუთრებით 5 წლამდე ასაკის ბავშვებში გრიპის შემთხვევები დეტალურ მონიტორინგს და ყურადღებას საჭიროებენ, ვინაიდან ამ ასაკობრივ ჯგუფში გართულებების ალბათობა გაცილებით უფრო მაღალია. ამიტომ პირველი ნაბიჯი, რაც ყველამ უნდა გაითვალისწინოს, არის გრიპის მთავარი სიმპტომატიკის მართვის შესაძლებლობა ბინაზე. თუ საუბრობ ტემპერატურასა და ტკივილზე, ნებისმიერი საშუალება, რომელიც ჩვენ ბავშვებში ამ ასაკში გვაქვს რეკომენდებული, ერთდროულად როგორც ტკივილის, ისე სიცხის საწინააღმდეგოა. ის საშუალებები, რომლებიც კარგად არის ცნობილი, პარაცეტამოლი, იბუპროფენი, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული საშუალება, წარმატებით მოქმედებენ როგორც მაღალ ტემპერატურაზე, ისე ტკივილზე. ამიტომ ამ საშუალებების გამოყენება დაავადების დასაწყისში არის იდეალური შესაძლებლობა ბინაზე მართვის. არ უნდა დაგვაუწყდეს ასევე სითხეების დამატებით მიცემა, თბილი სითხეები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში და ერთი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, აქ რაიმე დამატებითი ეფექტი ანტიბიოტიკებისაგან, ხველის საწინააღმდეგო საშუალებებისაგან, ანტიჰისტამინური პრეპარატებისაგან და ვიტამინებისაგან ნამდვილად არ გვაქვს და არ ველოდებით. ამიტომ ტემპერატურის კონტროლი მინიმუმ პირველი 3 დღის განმავლობაში შესაძლებელია ბინაზე განხორციელდეს, განსაკუთრებით თუ ეს ეხება 5 წლის ზემოთ ასაკობრივ ბავშვებს, მაგრამ წლამდე ასაკში მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში, თუ ეს მაღალი ტემპერატურა საჭიროებს დღის განმავლობაში პერიოდულად დამწევის მიცემას, თქვა ყოველ 6
საათში ერთხელ და ეს ბავშვის მდგომარეობაზე გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, უმჯობესია თავიდანვე პედიატრი იყოს ინფორმირებული, ჩაერთოს მართვის პროცესში და გადაწყვიტოს შემდგომი მკურნალობა. რატომ ამბობთ ადრეულ ჩართვას? Gripis საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატი არსებობს, რომლის გამოყენების ეფექტურობა განსაკუთრებით მაღალია დაავადების დაწყების პირველ 48 საათში. Analogiurat, როცა ჩვეულაპარაკოთ coronavirus-ზე, როგორც ცნობილია, coronavirus საწინააღმდეგო საშუალება ამბულატორიულ პირობებში დაავადების დაწყების პირველი 5 დღის განმავლობაში ქვეყანაში ხელმისაწვდომია, არსებობს საქართველოს გამოირჩევა სხვა ქვეყნებისგან იმით, რომ ჩვენ ერთ-ერთმა პირველმა შევზერით ჩვენი მოსახლეობის უზრუნველყოფა Paxlovid-ით, ანტივირუსული პრეპარატით, რომელიც სწორედ დაავადების დასაწყისში გამოიყენება ამბულატორიულ პაციენტებში, აქ უკვე შესაძლებლობა გადაწყვეტილების მიღება ოჯახის ექიმის პრეროგატივა და გარკვეული ჯგუფებისთვის ასაკ დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, პრეპარატის გამოყენება ასევე რეკომენდებულია დაავადების დაწყებისთანავე. Რა თქმა უნდა, თუ ჩვეულაპარაკობთ გრიპზე, კორონავირუსზე, ადენორესპირაციო და ასე შემდეგ ის ვირუსები, რომელიც თქვენ ზემოთ ჩამოთვალეთ, ყველა მათგანი არის რესპირაციული ვირუსი. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი მოქმედების ძირითადი ადგილი, სამიზნე ადგილი, ეს არის ფილტვები და სასუნთქი სისტემა. ამიტომ ამ დაავადებების მიმდინარეობა ხველით არის მათთვის დამახასიათებელი ტიპიური გამოვლინება. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ გრიპზე, მაღალი ტემპერატურა და ხველა ამ დაავადების ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია. ამიტომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რა სველოვდებით ხველის დამწევები, ხველის შემამსუბუქებელი საშუალებისაგან. თუ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ისეთი საშუალება მივიღოთ, რომელიც ხველას შეგვიჩერებს, ესეთი საშუალება სამწუხაროდ არ არსებობს. არ არსებობს არცერთი მედიკამენტი, რომელსაც თქვენ გრიპის პირველივე დღიდანვე დაიწყებთ მიღებას და ისე როგორ ვთქვათ, სიცხის დამწევის გამოყენების შემთხვევაში თქვენ ნათლად ხედავთ ეფექტს, სიცხე ემორჩილება დამწევს უმრავლეს შემთხვევაში და ცირდება მკვეთრად. ესეთი საშუალება, რომ ხვლა აქვს გრიპით ვირუსით გამოწვეული, თქვენ მედიკამენტი დაალევინოთ და მაშინვე ნახოთ, რომ ხვლა შემცირდება ან გაქრება, არ არსებობს. ხვლას თავისი ეტაპები აქვს, თავისი ხანძლეობა აქვს, თავისი გართულების ასევე პერიოდია, ამიტომ დაავადების დასაწყისიდანვე, პირველი დღებიდანვე ხვლის საწინააღმდეგო პრეპარატების გამოყენება რეკომენდებული არ არის. მაგრამ თუ რომელიმე რესპირაციული ვირუსი გართულდა ბრონქიტით, რაც იმას ნიშნავს, რომ ხვლა გახანძლივდა 5-7 დღეზე მეტხანს, ეს იმას ნიშნავს, რომ ძირითადი პროცესი დასრულებულია, მაგრამ გართულება ბრონქიტის, ბრონქების ანთების სახით შეიძლება განვითარდეს, რაც შესაძლებელია შემდეგ გახდეს საფუძველი არა მიზანმიმართული, არამედ სიტუაციის შესაბამისი ხვლის საწინააღმდეგო ან ამოსახველებელი საშუალების გამოყენებით. ეს პრეპარატები სხვადასხვა კატეგორიის არის პრეპარატები მიმართული მშრალი შემაწუხებელი ხვლის წინააღმდეგ, არის პრეპარატი მიმართული ამოხველების ნახველის პროდუქციის გაუმჯობესებისაკენ, ასე რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ექიმმა. გახანძლებული ხვლის და გართულების შემთხვევაში ექიმის კონსულტირება, რა თქმა უნდა, სასურველია და შემდეგ ექიმი თვითონ შეარჩევს ამ პრეპარატს, მაგრამ კატეგორიულად მინდა აღვნიშნო, რომ არანერი მტკიცებულება, არანერი აუცილებლობა იმისი, რომ სიცხის დაწყებასთან ერთად პირველივე ნიშნების გამოვლენისთანავე გრიპის ან სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების ჩვენ ხვლის საწინააღმდეგო, ხვლის დამთრგუნველი ან ამოსახველებელი პრეპარატები გამოვიყენოთ, არ არსებობს. ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას ესეთი ფორმულირება აქვს: გამოიყენეთ ხვლის დამარბილებელი და ხვლის შესამსუბუქებელი უსაფრთხო საშუალებები. ესეთივე რეკომენდაცია აქვს ამერიკის პედიატრის აკადემიას და ეს საშუალებები არის თბილი სითხეები. ჩაი, ერთი წლის ზემო დასაკვირი ჯგუფში შესაძლებელია ჩაი თაფლთან ერთად მივცეთ, როგორც ბავშვს ისე მოზრდილს. ასევე ძალიან კარგია რძე, ასევე ძალიან კარგია, თქვათ, ახალმომზადებული ხილის კომპოტი ან ხილის წვენები. აი თბილი სითხის მიღება, არა ტკბილი სითხე, მინდა გაზირებულ სასმელებზე ავლაპარაკო, ჩვენ ლაპარაკობთ თბილ სითხეზე, რომელსაც შეიძლება ამ შემთხვევაში უფრო მეტი ეფექტი ჰქონდეს, ვიდრე ნებისმიერ მედიკამენტს. და
არსად არ გამქრალა კორონავირუსი და არ უნდა ქონდეს ჩვენ ილუზია, რომ ვისაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გამოაცხადებს პანდემიის დასრულებას, ეს იმას ნიშნავს, რომ კორონავირუსი ჩვენი ცხოვრებიდან გაქრება. არ გაქრება და განსაკუთრებით ეს ზამთრის პერიოდს ეხება, როდესაც მისი აქტიურობა მატულობს. Ამიტომ კორონავირუსი დარჩება ჩვენი ცხოვრების თანამგზავრად, ამ თვალსაზრისით არ მგონია რაიმე შეიცვალოს უახლოეს მომავალში ან უახლოეს პერიოდში. Უნდა შევეგუოთ იმას, რომ კორონავირუსის პანდემიის შემდეგ კორონავირუსი ჩვენი თანამგზავრი იქნება. Რა ვარიანტი ცირკულირებს? Ეს ვარიანტი პირველად საქართველოში 2021 წლის 20 დეკემბერს დაფიქსირდა, ეს არის კორონავირუსის ომიკრონის ვარიანტი, მუტაცია ომიკრონი. Მისი სხვადასხვა ვარიანტები ცირკულირებენ ქვეყანაში, მაგრამ ძირითადად ეს არის ომიკრონი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ წელზე მეტია კორონავირუსის ახალი მუტაცია არ გამოჩენილა, რაც გარკვეულ იმედებს გვაძლევს, რომ ეს იქნება ბოლო მუტაცია, მიუხედავად იმისა, რომ ომიკრონს გაქვს უნარი ძალიან ბევრი ვარიანტის შექმნას, რაც ხდება კიდეც პერიოდულად, თუ დააკვირდებით აი ამ დეტალურ ვირუსოლოგიურ ანალიზს. ამიტომ ეხლა კორონავირუსი ქვეყანაში არსებობს, მისი მიმდინარეობა შედარებით ვთქვათ სხვა ვარიანტებისაგან, რაც საქართველოში ცირკულირებდა, მაგალითად ყველაზე მძიმე ვარიანტი ეს იყო 2021 წლის განმავლობაში მოცირკულირე ბოლო პერიოდში მოცირკულე დელტა, რომელსაც ახასიათებდა სუნთქვის უკმარისობა, ძალიან ხშირი იყო ფილტვების დაზიანება, ძალიან ხშირი იყო ჰოსპიტალიზაციისას ჰაერის მიწოდების აუცილებლობა და ასე შემდეგ. აი ამ დელტა ვარიანტისაგან განსხვავებით ომიკრონის შედარებით მსუბუქია, მაგრამ არა ყველასთვის. რისკის ჯგუფებში 65-ის გადაცილებული მოსახლეობა, ქრონიკული დაავადების მქონე პირები, ომიკრონი და კორონავირუსი მაინც რჩება მაღალი რისკის შემცველ ვირუსად. სწორედ ამიტომ ჩვენ დაგვავიწყდა და უკვე აღვლაბარაკოთ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციაზე, მაგრამ ეს არ არის სეზონური. Tu ჩვენ გრიპის ვაქცინაზე ვსაუბრობ, ეს არის სეზონური. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა სეზონი არ გააჩნია, ვინაიდან ავირუსის ცირკულირება მოსალოდნელია მთელი წლის განმავლობაში. განსხვავებით ისევ გამიმეორებ გრიპისაგან, რომელიც განსაკუთრებით აქტიურია თქვათ ნოემბრიდან მარტი-აპრილამდე პერიოდში. ზაფხულში წლევანდელი წელი იყო გამონაკლისი, მაგრამ პოსტპანდემიურ პერიოდში სავარაუდოდ გრიპი დაუბრუნდება თავის ეს სტანდარტულ ცირკულაციას, უფრო მეტი იქნება გვიანი შემოდგომა, ზამთარი, ადრეული გაზაფხულის პერიოდში. ამიტომ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია მუდამ დარჩება აქტუალურად. ჩვენ ველოდებით და იმედი გვაქვს, რომ 2023 წლიდან იქნება ვაქცინა, რომელიც გააერთიანებს ორი ტიპის ვირუსს, A ტიპის გრიპის და კორონავირუსის ვირუსს, და ერთი ვაქცინის გაკეთებით შესაძლებელი იქნება წელიწადში ერთხელ თავი დავიცვათ აი ამ ორი პოტენციურად მძიმე ვირუსისაგან. ჯერჯერობით ამ ეტაპზე ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რისკის ჯგუფებისთვის, და ეს არის 50-ის გადაცილებული მოსახლეობა, ვაქცინის მეოთხე დოზის გაკეთება არის აუცილებელი და რეკომენდებულია ვაქცინის გაკეთება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, რომელსაც ორი დოზა აქვს გაკეთებული კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ბუსტერ გამაძლიერებელი დოზა გაიკეთონ. ამიტომ ეს საკითხი ღია, არ დახურულა და ძალიან კარგი იქნება, თუ თუნდაც მცირე ნაწილი ჩვენი მოსახლეობის გაითვალისწინებს აი ამ რისკს და კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ დარჩება სრულიად უგულებელ ყოფილი. ასე რომ აი ამ სამი ტიპის ვირუსის ცირკულირება არის წლევანდელი სეზონის განმასხვავებელი თვისება, არა მარტო საქართველოში, ხას უსვამ ანალოგიური მდგომარეობა პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, რომელსაც შესაძლებლობა აქვს ვირუსების ტიპირება განახორციელოს, და საქართველო ამ მხრივ მართლაც გამონაკლისია. ჩვენ ლუგარის ლაბორატორია გვაქვს, რომელიც გვაძლევს ამ კომფორტსა და ფუფუნებას. ჩვენ ყოველთვის ვიცით, რა ტიპის ვირუსი ცირკულირებს ქვეყანაში. აქვე გეტყვით, რომ ვადები გახანგრძლივდა და უკვე 10 დეკემბრის ჩათვლით გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ნებისმიერი მსურველისთვის უფასო იქნება საქართველოს მასშტაბით. ახლა კი გაგაცნობთ მესამე ჰეშტეგს. უკვე ორ თვეზე მეტია, რაც ირანში საპროტესტო გამოსვლები იმართება, დემონსტრაციები, ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციის მიერ დაკავებული მასა ამინის გარდაცვალების შემდეგ ჰიჯაბის ტარების სავალდებულო წესის პროტესტით დაიწყო, თუმცა მალევე ანტისამთავრობო გამოსვლებში გადაიზარდა.
გაიზარდა და საპროტესტო ტალღა ირანის მასშტაბით მრავალი ქალაქი და სოციალური ჯგუფი გააერთიანა. 4 დეკემბერს გავრცელდა ცნობები ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციის გაუქმების შესახებ ამბავმა მოსახლეობასა და აქტივისტების ნაწილში სკეპტიციზმი გამოიწვია. ჩვენ აღმოსავლეთმცოდნე გიორგი სანიკიძე შემოგვიერთდება და უფრო მეტს გვეტყვის თუ რა ხდება ირანში. Მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით. Საუბარი, სანამ ბოლო ცნობებს გამოვეხმაურებით, ვგულისხმობ ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციის გაუქმებას, უნდა დავიწყოთ კონკრეტულად პროტესტის სათავეებთან უნდა მივიდეთ და ერთგვარად მიმოვიხილოთ გასული ორი თვის განმავლობაში რამ განაპირობა პროტესტის მასშტაბურობა, რადგანაც ეს პროტესტი ერთგვარად შეფასდა ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევად. Ვიგით ასე ვთქვათ, ირანისთვის საპროტესტო გამოსვლები, დემონსტრაციები არ არის უცხო, ხანგრძლივი გამოსვლებიც არ არის უცხო, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ისლამური რესპუბლიკის არსებობის მანძილზე ესოდენ ხანგრძლივი საპროტესტო მოძრაობა და ესოდენ, ასე ვთქვათ, ფართო და მთელი ქვეყნის მასშტაბით არის ეს ნამდვილად არ ყოფილა, თან სიტუაცია ისეთი, რომ მიუხედავად იმისა, პრობლემა რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ზუსტი ინფორმაციის მიღება ირანიდან სერიოზული პრობლემაა, მაგრამ რა ინფორმაციაც გვაქვს იმის მიხედვით შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმის შესახებ, რომ მათაც უპრეცედენტო გამოსვლები არის. მეორე, რამ განაპირობა თქვათ, აი ეს ახალგაზრდა ქალბატონის სიკვდილი გარკვეული კატალიზატორი გახდა იმ, ასე ვთქვათ, დაგროვილი პრობლემების გამო მოსახლეობის გარეთ გამოსვლისა, ასე ვთქვათ, კატალიზატორი. ძალიან ბევრი პრობლემა არის ირანში, ეს არის იგივე ვთქვათ, წმინდა ადამიანური უფლებების თვალსაზრისით თავისუფლებების შეზღუდვას ეხება, ეს ვთქვათ, აი იგივე მოძრაობის სლოგანი არის ქალი სიცოცხლე თავისუფლება. რა თქმა უნდა, ამ ქალების წინ წამოწევა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. უკანასკნელ წლებში განსაკუთრებით მე მაინც აღვნიშნავ, რომ აი ამ ბოლო პრეზიდენტის მმართველობის პერიოდში ძალიან ბევრი ეკონომიკური თვალსაზრისი, ძალიან ბევრი შეცდომა არის დაშვებული და რეალურად რაღაც ქვეყნის განვითარების ეკონომიკური გეგმა არ არის შემუშავებული. ძალაუფლების, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღების სხვადასხვა ცენტრები არსებობს ქვეყანაში, ძალიან უშლის ხელს წინსვლას, ამას ემატება ძალიან სერიოზული საქციები, რომელთაც თითქოს გამოჩნდა რაღაცა გვირაბის ბოლოს სინათლე, რომ აი ხელშეკრულებას ხელი მოეწერება ბირთვული პროგრამის შესახებ, მაგრამ ეს ჯერ კიდევ გადაუწყვეტელი საკითხია. ყოველ შემთხვევაში ირანის მოსახლეობაში უკმაყოფილობის დიდი მუხტი არის დაგროვილი და ასე ვთქვათ, აი ამ მოვლენამ, ახალგაზრდა ქალის სიკვდილმა ამას გასაქანი მისცა და კიდევ იმეულებ უპრეცედენტო მასშტაბების და ხანგრძლივობის მრავალია გამოსვლებია დღეს ირანში. დიახ, ბატონო გიორგი, აღნიშნეთ, რომ სწორედ მასა ამინის გარდაცვალება ერთგვარი კატალიზატორი იყო. მას შემდეგ, რაც 4 დეკემბერს მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია მორალის პოლიციის გაუქმების შესახებ, ამის შესახებ განცხადება ირანის გენერალურმა პროკურორმა გააკეთა, თუმცა ეს განცხადება შემდეგ დღეებში არც დადასტურებულა, არც უარყოფილა. გარკვეული ეჭვი, სკეპტიციზმი გამოიწვია როგორც აქტივისტებში, ასევე შეფასებებში ზოგადად და
აღსანიშნავია, რომ გაფიცვები და საპროტესტო აქციები, ეს დაგეგმილი რაც იყო 5-6-7 დეკემბრის ფარგლებში, გაგრძელდა. Რომ გვითხრათ კონკრეტულად რამდენად რეალურია ეს განცხადება, რას ნიშნავდა, რამდენად რეალურია, რომ გიკითხათ, ერთად შემიძლია გითხრათ, რომ დადასტურებლად უარყოფა რამდენიმე მაღალჩინოსანმა გააკეთა ერთ-ერთ პარლამენტის წევრმა გუშინაც იყო, რომ ასეთი რაღაცა მონტაზერის გენერალურ პროკურორს აგულისხმიაო, ასე ვთქვათ. მეორე რა არის იცით, რომ ახლა თვითონა ეს მორალის პოლიცია, რომელიც ოცდები 2006 წლიდან მოქმედებს, ექსცენტრიული პრეზიდენტი ყავდათ აჰმადინეჯადი იმის პერიოდში, აი ამ ტიპის, ასე ვთქვათ, სადამსჯელო ძალოვანი სტრუქტურები ყოველთვის ყოვიდანში, ამიტომ რაღაცა სიახლე არ იყო, აი მის შექმნა სხვადასხვა სახელწოდებით და მეორე გაუქმების შემთხვევაშიც ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ასე ვთქვათ, იგივე დრესკოდი და ვარქვათ კალების თუ ასე შემდეგ, ეს შემსუბუქდება, იმიტომ რომ მაგრამ მორალის პოლიციის გარდა სხვა ორგანიზმებიც, ორგანოებიც არსებობს ამისი კონტროლის რიგში, ეს ბასტიჩები და ასე შემდეგ. Ну, а амхивицит არის, რა თქმა უნდა, ეს მორალის პოლიციის გაუქმება კარპეუცილად სიმბოლური აქტი იქნებოდა, მაგრამ არ ვიცით ჩვენ ნამდვილად გაუქმდა თუ არა ჯერჯერობით და კარპეუცილად, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან კომპრომისზე წასვლის მაგალითი, მაგრამ დადასტურებით არ ვიცით ეს მოხდა თუ არა. მეორე მხრივ ცელდება ინფორმაცია, რომ 18 ასე ვთქვათ დაკავებულ სიგდილიათ მისჩილი და ერთ-ერთის სიგდილის დასჯაც მოხდა თვალწინები გუში. დიახ ბატონო გიორგი, ამ თემასთან დაკავშირებითაც დასავლური წყაროები აცილებენ ამ ინფორმაციას. Დიახ, სწორედ აი სტატისტიკა რაც ვრცელდება, ამ ორ თვეზე მეტია პროტესტი მიმდინარეობს და გავრცელებული სტატისტიკით მოკლულია აქციებზე 473 დემონსტრანტი, აქედან 64 არასრულწლოვანია, დაკავებულია 18000-ზე მეტი ადამიანი და ძირითადად გამოტანილია, ასე ვთქვათ, სიკვდილით დასჯა. რას უნდა ველოდოთ კონკრეტულად და ის ერთგვარად ისტორიული ფაქტორებით გათვალისწინებით, როგორ შეიძლება გაგრძელდეს პროტესტი ამ ადამიანების დაკავებულების ბედი, როგორ შეიძლება გადაწყდეს? იცით რა არის, რაიმე წინასწარ მეტყველება ახლო აღმოსავლეთის და ირანის შემთხვევაში ძალიან რთულია. ში შემთხვევაში ეს ლოგიკაში აჩდება, იგივე არავინ ელოდა, რომ ირანში მოხდებოდა ისლამური რევოლუცია. დავიწყოთ აქედან, მაგრამ რამდენიმე ფაქტორს გამოვყოფ, რაც თქვათ, ასე ვთქვათ, სცენარიი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. პირველი ის, რომ აი უკანასკნელი პრეზიდენტის, რომელიც ეგეწოდებული კონსერვატორთა ფრთის წარმომადგენელი, უკანასკნელი პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, გაპრეზიდენტამდე გარკვეული, ასე ვთქვათ, დავარქვათ ჩვენი შეთანხმება არსებობდა ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის. Ну, წარმოვიდგინეთ, ძალიან რეჟიმი და საზოგადოება ძალიან განცალკევებულები არიან ერთმანეთისგან. Ну, შეთანხმება ასეთ ჯუმი იყო ის, რომ თქვენ რეჟიმს არ შეეხოთ, ოღონდ თქვენ საშინაო სივრცეში რატკითა გააკეთეთ. ჩვენ აჩავედებით, ასე თქვა და ასევე თქვა თავსაბურთან დაკავშირებით, რომ მობიერი იყო, თქვა ისე როგორც ძალიანა დახულა და ეს ამაზე არ იყო ლაპარაკი. აი ახალი პრეზიდენტი თოს გარკვეულად ხელისუფლება მოინდომა აი ამ კომპრომისის, ჩუმი კომპრომისის, ასე თქვა. ხელმოუწერელი კონკორდატის დარღვევა და გამკაცრება, ასე ვთქვათ, რეჟიმის საზოგადოების მიმართ, თვალსაზრისით, რომ რა კანონებით მოქმედებს, უბრალოდ ის კანონებს უნდა დაემორჩილოს. აი მან იმ ეკონომიკურ ვითარებაში და ეკონომიკურ
განვითარებაში ძიძანის არის კიდე დამატებითი სტიმული გახდა გაგიზიანებისა ეს განვითარების. ეხლა ორი ვარიანტი არის ამ შემთხვევაში, ერთი ვარიანტი არის ასე ვთქვათ, სტატუსს დაუბრუნდეს სიტუაცია, ანუ ისევ და ისევ რეჟიმი შენარჩუნებულია, თუმცა მის ლეგიტიმაცია საკმაოდ ბევრი ლეგიტიმურობას ასე ვთქვათ საკმაოდ წყალი აქვს შემენებული რეალურად ასე ვთქვათ. ეს ერთი და რეჟიმი არსებობს, სახით არსებობს, არსებობს და უკეთობა უნდა რამდენი წლის წინანდელ სიტუაციას. გარკვეული ასე ვთქვათ ლიბერალიზმი საშინაო სივრცეში, ლიბერალურობა დაშვებულია, თვალს ხუჭავს აი ამაზე რეჟიმი. მეორე ვარიანტი არის ბუნებრივია, რომ სახელმწიფო გააგრძელოს, რეჟიმმა გააგრძელოს ასე ვთქვათ რეპრესიული ქმედებები. მე ჯეჯოებით ვეთქვით კი მორალის პოზიციაზე ვილაპარაკეთ ჩვენო, აი ვთქვათ შეიძლება გავუკვირდეთ, ეს კომპრომისი იქნება რეალურად სიმბოლური კომპრომისი, მაგრამ რეალური ნაბიჯები ჩვენ მაინც არ გინდა, ხო? მე ვარიანტია, რომ აი მიგვე რეჟიმმა გააგრძელოს ასე ვთქვათ თავისი კურსი, ეს ხისტი კურსი დაპირისპირება საზოგადოებასთან და ასე საზოგადოება და გაგრძელდეს ეს საკუთრივ მოძრაობა უშენ. ბატონო გიორგი, აი ამ შემთხვევაში მაგალითად დასავლეთის რეაქციას რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს? ის რეაქციას უკაცრავად. აი დასავლეთის რეაქციას უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე ერთგვარად იყო სანქციები მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ბრიტანეთის მხრიდან დასაწყისში, თუმცა ერთგვარად შესაფერისმა და უკვე ამ ბოლო პერიოდშიც გამოხმაურებებმა რეაქციამ როგორ შეიძლება ვითარება შეცვალოს თავიდანვე ისლამური რესპუბლიკის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ერთგვარად პროტესტს გარეძალები მართავენ, თუმცა ვხედავთ, რომ მსოფლიო ხალხი გაერთიანებულია სოლიდარობას, მხარდაჭერას, სოციალური ქსელებით, აქციების გამართვით სხვადასხვა ფორმით უცხადებენ, თუმცა გულისხმობ პოლიტიკის დონეზე, მაგალითად, როგორ შეიძლება შეცვალოს ან რა გავლენა შეიძლება იქონიოს ისევ და ისევ მაგალითად სანქციების მიკუთვნებით ან სხვა რეაგირებამ. მოდით ასე ვისაუბროთ, ირანი დღეს არის რუსეთის მოკავშირე. მე ვერ ვიტყვი, ეს სტრატეგიული მოკავშირეობა, მაგრამ მოკავშირეა დღეს რუსეთის. რუსეთს ისე გაუჭირდა, რომ ირანის დონეები გამოიყენა უკრაინაში, ხო, ესეც ვიცით, ხო, ცოტა ანეკდოტური სიტუაცია. მეორე, ირანის ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, სკუასო გულს დღეს ყველანაირ პირობაზე დასავლეთისგან უნდა დათანხმდეს. რადგან ირანს თავისუფლად შეუძლია და თან ასე ვთქვათ ამას დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება აჭირდება, ვიცით ესე ავტოსადენების და გასადენების თქვა პოლიტიკა და ასებული ასე ვთქვათ გასადენები, ადვილად შეუძლია რეალურად ჩაანაცვლოს ევროპისთვის ესე რუსეთის წილი აწაიღოს ევროპიდან ასე ვთქვა და ევროპას მიაწოდოს გაზი. აი ეს მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ აი ეს ამიმართულებით ნაბიჯები არ არის გადადგმული და არ ჩანს. ესე იგი, რაც ეხება საპროტესტო მოძრაობას, საპროტესტო გამოსვლებს მსოფლიოში, ეს მკითხეთ არის დიდ სხიფათს ამ რეჟიმს არ უქმნის. მეორე, საკმაოდ ძლიერი არის ასე ვთქვათ ირანული დიასპორა მსოფლიოში, ინტელექტუალური თვალსაზრისით ძლიერ დიასპორა ჰყავს, პოზიციური სახით არის წარმოდგენილი, მაგრამ ადრესიანი და მეორე ის შემთხვევაში უფრო მემარცხენე რადიკალები ჭარბობენ ამ უცხოეთში ირანულ ოპოზიციაში. ესეც გასათვალისწინებელი, ეს მემარცხენეობა ისლამთან ერთად ასე ვთქვათ ირანში ისტორიულად ძალიან ძლიერი ზეგავლენის მქონე იყო ისტორიულად მეოცე საუკუნეში. ასეთ სიტუაციაა, ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა განსაკუთრებულ გავლენას მოახდენს ან დასავლეთის ეწოვა და ისედაც სანქციების ქვეშ ცხოვრობს ეს ქვეყანა ამდენი წელიწადია, ხო, ეს ფაქტი არის. თათი მე კიდევ ერთი მომენტი არის მნიშვნელოვანი, რომ შიგნითაც და გარეთაც არ ჩანს პოლიტიკური ძალა, რომელიც წარმართული იქნება ამ ეწოვაში.
Madloba, baton Gheorghe, care ați mașinat la obistuis, tu rahteba Iranși, cu sau braboda, Gheorghe Sanikidze, Agmusaulet, Cotne, Shagarsem, Tortueze, Nahevaria, Mim dinare, obsa protesto, Gamusulebis, Rulia Diranși, Kali, Sicotre, Tavi, Suplebaris, Tavari, Messigi, Am, Camusulebis, Tresesiro, Chuani Bolo, Hashtag, Gemșutobabi, Chem de Kucha Batamde, Taubrundebit, Sustat, Hrametsa, Cuea, Ahali, Teme, Bit, Ahali, Hashtag, Bit, Nahuamdis.